ჩარხის წყალზე ნიკოლაძის ქუჩა ნომერ 16-ში მისულებს ასეთი სურათი დაგხვდა. უპატრონო ძაღლი უკვე 4 დღეა ეზოს კარებთან წევს. ადგილობრივები ეზოს გარეთ ვერ გამოდიან. დაკონტაქტება ჩვენს შორიდან ვცადეთ. ვერ გამოდიხართ 4 დღეა სახლიდან? 4 დღეა სახლიდან ვერ გამოდიხართ? Მალე ეზოში შესვლაც მოახერხეთ. აღნიშნული პრობლემის გამო ტელეკომპანია ბორჯომს ამ ქალბატონმა მიმართა. აღმოჩნდა, რომ ლეილა გელაშვილი ტელევიზიას არა ფაქტის გაშუქების მიზნით, არამედ უპატრონო ძაღლის დასაჭერად დაუკავშირდა. Мне гоно, რომ თქვენი მიტომ მოხედით, რომ უნდა დაიჭიროთ. Არა, ჩვენ ტელევიზია ვართ და დაჭერაში ინაკლება. აბა, ვის დაურეკო ახლა? მე დავრეკე თქვენ ამ მიცხრეს, რომ იქ დარეკეიო და მე არ ვიცი ხოლმე სწავნა დავრეკო. არ ვიცი მე, ვისთან დავრეკო, ვინ შევაწუხო, არ ვიცი მე და. ასე რომ იყოს, ასე არ არის მიზანშეთ რომ ვიღაცას რომ დაწითქნე და მოკვდება, აბა ისე კარგი იქნება. აქედან ოთხიდან ვერ წამოვსურვარ. თქვენი ეზოს კარებთან? კი, კი, აი ჩემი მაზრის ეზოა ესა. მე გზა არა მაქვს, გზა იქიდან საშინელი გზა მაქვს და ჩემ მაზრა მითხრა რომ თუ გაჭირება, აქედან იარეთ ხოლმე და აქედან დავდივართ, მაგრამ ვერ მოვდივარ. ან სახლში ვერ ბრუნდები? ვერა, აი იქიდან გლახა გზით დავდივარ, საშინელი გზა არის. ბორჯომის მუნიციპალიტეტის გამგეობაში განაცხადეს, რომ რეაგირებას იმ შემთხვევაში მოახდენენ, თუ მოქალაქე მათ განცხადებით მიმართავს ან ტელეფონით დაუკავშირდება. მოქალაქეებს შეუძლიათ ნამდვილი წარმომადგენლის ქალაქ ბორჯომის ადმინისტრაციულ ერთეულში მიმართონ და რაღაცა ესეთ კრიტიკულ სიტუაციებში შეძლებს დაგვარად დახმარებას გაუწევთ. ტელეფონით შეიძლება დაუკავშირდეს 22-23-55 ქალაქის ნომერზე და შემდეგ უკვე შესაბამისი სამსახურში გადართავენ კეთილმოწყობის სამსახურის კრიტიკულ სიტუაციებში ახდენს უსაფრთხო ადგილზე გადაყვანა სამძაღლების. გამგებლის მოადგილე ანზორ სვანიძე პრობლემის გადაჭრის გზებზე საუბრობს. 2017 წლის ბიუჯეტის დაგეგმისას აუცილებლად იქნება გათვალისწინებული ეს, მაგრამ მე ხა ამ ეტაპზე არ შემიძლია გითხრათ, ეს იქნება თავშესაფარი თუ ეს იქნება სხვა გზა ამ პრობლემის გადასაჭრელად, მაგრამ აუცილებლად ბიუჯეტში ერთ-ერთ პრიორიტეტად ეს იქნება გათვალისწინებული.